ჩვენ სხვა გამზრდელებიც გვყავს ჩვენი ბავშვებისა. მე არ ვიცი, თუ გწამთ, ეს ასია, ეს ანგელოზები არიან. ანგელოზები, რომლებიც სულთან დასდევენ, ანგელოზის ბედი განწირულია ჩასახვიდან დაბადებამდე, მერე წასვლიდან სულთან დასდევს. თუ ჩვენ შვილებს ვასწავლეთ, რომ შენ აგერ ცა ცოცხალია, იქ ანგელოზები გყავს შენ და ისინი გივლიან, აბა ერთი უსმინე მას, გული გიგრძნობს. თუ ბავშვს ეს ჩაუგდეთ გულში, რომ ეს ასე ხდება, მართლაც და ის ხშირად მოისმენს მათგან რაღაცას. ან მიხვდება, ან ხანდახან იცის ხოლმე, აი ჟრუანტელი დააღრის კაცს, როცა ასეთ რამეს წარმოიდგენს და ეს არის, ის გვერდთან ყავს. ის ანგელოზები ზრდიან ბავშვებს. შეიძლება უფრო მეტად, ვიდრე ხანდახან ჩვენ. სამწუხაროდ ჩვენ გვეხმარებიან ანგელოზები, მაგრამ ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად გული მომართული გაქვს მისთვის. თუ მომართული გაქვს, არ შეგეშლება. ინტუიცია გეტყვის. რა უნდა გააკეთო, რა ეს ინტუიცია იმათი ძახილია. გამიგეთ? ხმით შეიძლება ვერ გაიგებ, მაგრამ აი გულით კი იგრძნობ.